საერთაშორისო საინფორმაციო სააგენტო როიტერმა ვლადიმერ ბედუკიძესთან ინტერვიუ ჩაწერა გლდანის მერვე საპყრობილის ყოფილი თანამშრომელი ჟურნალისტ სკანდალური ვიდეო მასალის გადაღების დარემოებასა და მიზანზე ესაუბრა. ბედუკიძის განცხადებით იგი პატიმრებზე ძალადობის ფაქტებს დირექტორის დავალებით იღებდა, რათა შემდეგ ვიდეო მასალა ბაჩო ახალაიესთვის ეჩვენებინათ. მისი თქმით 2005 წლიდან ახალაიეს საშელახსრულების სისტემის მართვის პროცესში უშუალოდ ერეოდა. ბედუკიძის განცხადებით პატიმრების წამებისა და გაუპატიურების ამსახველი ვიდეო კადრების გამოქვეყნების მიზანი პატიმრების ღირსების დაცვა და სააკაშვილის რეჟიმის მხილება იყო. Ეს ფირი არ ყოფილა და არ გადაღებული არც ერთი ოპოზიციური პარტიის დაკვეთით, ეს იყო გადაღებული ჩემს მიერ, უბრალოდ მემხილებინა სააკაშვილის რეჟიმი და მემხილებინა ის პროცესები, რაც მიმდინარეობდა საჯელახსრულების სისტემაში. ჩემი მიზანი, რაც იყო პატენტების ღირსება დაბრუნებოდა საქართველოში მომავალი და ასეთი რამომავალში არ მომხდარიყო, მე მგონი რომ მიღწეულია. მიღწეული იმით, რომ ახლაია მიღწეულია, ახალია განთავისუფლებულია, მაგრამ უფრო მეტია საჭირო ახალია გასამართლდეს და სააკაშვილმა, როგორც ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში მოხდებოდა, დატოვოს თანამდებობა.